Mogę sam nawet promety z ozdęksy majsy, da serto promety ozdęty celebe, sare ischidi, sakartolos arsusa, da tanamedroe bashori, zromlis gareszec, czuję sakamcy po ebriobazie pretensja, szejlba, wegar, gagwet schadebie. I mi smiucheda, ramdeni dre, ramdeni twe, ramdeni celi, kazlew da damo ukidebeli sakartol, racmeti mi tu pro mishnolowani, sakardeni deboda, momowali ta obebistwis. Ჩვენი ბედი მაშინ რუსეთთან მიმართებაში რამდენიმე თვით 7-8 თვით ადრე უფრო გადაწყდა, როდესაც 20 წლის გაზაფხულზე სანრემოს კონფერენციაზე ბრიტანეთის საგარეო პოლიტიკის ორი დიდი ფიგურა, საგარეო საქმეთა მინისტრი კერზონი და პრემიერი ლოი ჯორჯი ვეღარ შეთანხმდნენ, იმიტომ რომ ჩვენ და ჩვენი მეზობლებიც ვერ შევთანხმდით, ერთიანი პოზიცია გვექნებოდა თუ არა. Და გაიმარჯვა იქ პრემიერის ხაზმა, რომ კავკასიიდან ინგლისი მიდიოდა და რუსეთთან, სადაც სამოქალაქო ომი უკვე პრაქტიკულად მთავრდებოდა, აი მასთან ურთიერთობები დაეწყო. იმის მიუხედავად, მე ვეთანხმები ბატონ ლაშას, რომ ჩვენ სახელმწიფოს მაშინ შეეძლო მეტი წინააღმდეგობის გაწევა. Ეს არ იყო პირველი შემოტევა რუსეთის ამ წლების განმავლობაში. უამრავი შემოტევა იყო მოგერიებული. მათ შორის იგივე ინგლისელების დახმარებით საქართველოს ხელისუფლება გააფრთხილეს, რომ ბოლშევიკური აჯანყება მზადდებოდა და ჟორდანიამ ორჯონიკიძე შეუთვალა ინგლისელებმა, იციან აკროხარ და 48 საათში უნდა დატოვა ქვეყანაო. Ძალიან პატიოსანი ხალხი იყვნენ ქართველი სოციალ-დემოკრატები, მაგრამ მათ გახელისუფლებამდე აკლდათ პატრიოტიზმი. Აკლდათ ისინი რუსეთის საიმპერიო პოლიტიკის მნიშვნელოვანი ფიგურები იყვნენ. Ძალიან მნიშვნელოვანი. Რუსეთში დემოკრატიისთვის მებრძოლი სოციალ-დემოკრატები იყვნენ. რიჩარდ პაიპსი თავის ძალიან კარგ წერილში, რუსულ რევოლუციაში, წერს, რომ საპრეზიდენტო არჩევები რო დაცულდა 17 წელს, უკონკურენტო იქნებოდა კარლო ჩხეიძეო. მაგრამ კარლო ჩხეიძე, გაგი წერეთელი და ბევრი სხვა ქართველი სოციალ-დემოკრატი აღმოჩნდა პეტერბურგიდან და მოსკოვიდან გამოდევნილებს, სხვა შორის ისე როგორც 90-იანი წლების დასაწყისში უსაფსახურო დარჩელი შევარდნაძე დაბრუნდა აქ და მერე დაიწყეს მათ საქართველოს სახელმწიფოებრიობაზე ფიქრი და პატიოსნად შრომობდნენ. მაგრამ ბევრი მე ვაფასებ მათ წვლილს, არც ერთის და არც მეორის ორგვარს დავასახელებ ახლა. მე ხოტბი არა ვარ, არც ნოე ჟორდანიასი და არც ზვიად გამსახურდიას, მაგრამ მეოცე საუკუნის ორი ყველაზე დიდი ქართველი პოლიტიკოსი არის ნოე ჟორდანია და ზვიად გამსახურდია. იმიტომ ამ ორმა კაცმა გამოაცხადა საქართველოს დამოუკიდებლობა. ერთს პრობლემა ჰქონდა პატრიოტიზმთან, არ გახანს, მეორეს დემოკრატიასთან, მაგრამ ეს არ არის არსებითი ხელშემშლელი. ოცდაექვსი მაისზე მინდა ვთქვა კიდე, რომ მხოლოდ რომ ეს ის 26 მაისი არ არის თარიღი ჩვენთვის მნიშვნელოვანი. რა თქმა უნდა, ყველა ეს დიდი 26 მაისებში 18 წლის 26 მაისია. ჯერ კიდე 21 წელს ბოლშევიკები რო აქ იყვნენ, ვერ გაბედეს ბოლშევიკებმა, რომ 26 მაისი როგორც საქართველოს დამოუკიდებლობის აღნიშვნის თარიღი არ აღნიშნულიყო. 78 წელს თბილისში 14 მაისის 14 აპრილის დემონსტრაციას საქართველოს სახელმწიფო ენის დაცვის ჩვენი თაობის, აი ჩვენ ვიზდებოდით მაშინ პირველ გამოსვლა საბჭოთა რეჟიმის წინააღმდეგ, მოყვა 26 მაის ბათუმში ასევე ძალიან მასშტაბური დემონსტრაცია საქართველოს ენის სახელმწიფო სტატუსის დასაცავად უკვე აჭარის კონსტიტუციაში. ამათ ავტორები ხარ, ცოცხალია ეს ხალხი, ვინც 14 აპრილში ყო თუ 26 მაისი, 99 წლის 26 მაისი. ეს 9 აპრილის სადამსჯელო ოპერაციის შემდეგ იყო პირველი დემონსტრირება მთელი ქვეყნის მასშტაბით, რომ ჩვენ არა მარტო ფსურს დამოუკიდებლობა, ჩვენ უკვე გჯერა იმისი, რომ ჩვენ ვიბრძოლებთ ამ დამოუკიდებლობისთვის. და ძალიან სამწუხარო 2011-ის 26 მაისი, რომელიც უპატიებელია. Მე არ ვიყავ იმ ძალების მომხრე,
ვინც იმ მიტინგსაც ყობდა, მაგრამ ამას არავითარ მნიშვნელობა არ აქვს, როცა იქ დაირღვა ადამიანის არამარტო უფლებები, ეს იყო სადამსჯელო ოპერაცია ხელისუფლებისა დემონსტრანტების წინააღმდეგ. ეს 26 მაისი მთელ სამ პოლიტიკურ რეტროსპექტივაში რჩება როგორც საქართველოში თანამედროვე საქართველოს ერთ-ერთი მესაძირკვლე თარიღი და მე მაინც მგონია რომ ჩვენ ვერ მოვასწარი და ვერ შევძელით მაშინ ბალტიისგან განსხვავებით იმათ 20 წელი შეძლეს დამოუკიდებლობა პოლონეთმა შეძლო და ასე შემდეგ იმათ შეძლეს ჩვენ მაშინ ვერ შევძელით ინტეგრირება ევროპულ სივრცეში თანამედროვე ტერმინები რო ვთქვა ევროპულ ევროატლანტიკურ სივრცეში რუსეთსა და დასავლეთ შორის არის ცივილიზაციული სხვაობა დაპირისპირება ჩვენი ადგილი დასავლეთშია ჩვენი ადგილი, რა ვიცი, ჩვენი ისტორიკოს ისტორიითაც ალბათონი მარკას ჩემი ლექტორიც იყო და ძალიან საყვარელი და სულ ეს მახსოვს მისგან ჩვენი ადგილი იქ არის. ჩვენ ევროპული ცივილიზაციის, ხმელთაშუაზღვის, შავი ზღვის ცივილიზაციის ბიზანტიური გარემოსი, ანტიკური გარემოსი ნაწილი ვართ და ჩვენ შევძლებ თავის დაცვას ისე როგორც სლოვენია, სლოვაკეთი, ესტონეთი, ლიტვა შვედეთში, ბულგარეთი და რუმინეთი არსად არ წერია რომ შავი ზღვის დასავლეთ სანაპირო ისტორია ამას არ ამბობს რომ შავი ზღვის დასავლეთ სანაპიროზე მცხოვრები ხალხები უფრო ევროპულია ვიდრე მის აღმოსავლეთ სანაპიროზე მცხოვრები ქართველები ჩვენ არ ვართ ბულგარელებზე და რუმინელებზე უკან მაგრამ ისინი არიან ევროკავშირში და არიან ნატოში თანამედროვე საქართველოს უზრუნველყოფისთვის კეთილდღეობისთვის, უსაფრთხოებისთვის ჭირდება ის, რაც ვერ შეძლო 18-21 წლების საქართველო. ჩვენ გვჭირდება დასავლეთის ნაწილად ყოფნა. მის უსაფრთხოებაც გვჭირდება. ამიტომ არის დღევანდელი 26 მაისიც ასე მნიშვნელოვანი, როგორც აი პირდაპირ წინა დღეებია ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერის და შემდგომი ნაბიჯების ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის. ხო, მაგრამ რატომ ხდება ყოველთვის? მე ძალიან იმედიანად ვარ. ჩვენ ძალიან იმედიანად ვარ. ჩვენ ვართ ხალხი, ვინც ამდენი ხანია ვარსებობთ. რუსთაველის ხალხიც ვარ და ილია ჭავჭავაძის ხალხი ვარ და ვაჟა-ფშაველას ხალხიც ვარ. მიუხედავად უამრავი პრობლემისა საგარეო და გნება საშინაო პრობლემისა ჩვენ მოვაღწიეთ დღემდე როგორც სახელმწიფო მსურველმა ერმა და ჩვენ ვიბრძოლეთ არა საკმარისად მაგრამ ვიბრძოლეთ ჩვენ 18-21 წლებში ჩვენი დამოუკიდებლობისთვის ჩვენ ბევრი პრობლემის მიუხედავად უამრავი შეცდომის მიუხედავად 2008-ში ვიბრძოლეთ კი ათჯერ დიდია ჩვენზე უკრაინა ჩვენ 2008-ში უამრავი შეცდომის მიუხედავად ვერავიცილეთ თავიდან კატასტროფა და შეიძლება იყოს შანსი რომ აგვეცილები უფრო ჭკვიანურად რომ მოქცეულიყო საქართველოს მის ხელისუფლება მაგრამ თავი ეს არის ჩვენ გვაქვს მოთხოვნილება ერად ყოფნის ერად ყოფნა ჩვენს პირობებში ნიშნავს სახელმწიფო ყოფნას და ამიტომ მე მგონი 21 საუკუნე საქართველოსთვის გაცილებით ფეხბედნიერი იქნება ეს ათეული მეორე ათეული ვიდრე აქამდე გამოგვივლია მე-12 საუკუნის იქეთ და აქეთ ასე ხანგრძლივად ჩვენ ისტორიაში აზოს არ ყოფილვართ სულ მიუახლოვდებოდით ჩორდებოდით ერთ საუკუნე მსუყეთ ვიყავით უკაცრავად ერთ კითხვას ეს თავსოვ და აღარ შეგაწყენთ თავს უბრალოდ ამ თემის გაგრძელება რახან მე ძალიან მიხარია რომ თქვენ ახლა ეს თქვით რომ ჩვენ ვართ ზა ჩვენ იმედიანად ვარ და გვინდა რომ ვიყოთ ევროპული სივრცის ნაწილი. მაგრამ ისიც ცხადია რომ ჩვენი მოწინააღმდეგე ამ შემთხვევაში რუსეთი, რომელსაც არასოდეს არცერთი წუთი დაუკარგავს იმპერიული ამბიციები, არ ჩერდება და აგრძელებს მუშაობას და ძალიან კარგად მუშაობს, შეიძლება ითქვას. ორჯერ დაენგრა იმპერია მე-20 საუკუნეში და ვინც კვიანურად მოიქცა გაასრო. სანამ მესამეჯერ აღდგება ჩვენ უნდა გავხდეთ ცივილიზებული სამყაროს ნაწილი. და სანამ დაინგრევა კიდე ის ნარჩენი, იმის ნანგრევებშიც არ უნდა მოხვდეთ. და დავასრულებ ჩემს კითხვას. უბრალოდ მაინტერესებს ესეთი რამ. ჩვენ ვხედავთ ყოველ დღე გარკვეულ გადაწყვეტილებებს, გვესმის როგორ საუბრობენ რუსეთის დუმაში, გვესმის ის
მოწოდებები, რომლებიც ისმის პუტინის მხრიდან. მაინტერესებს ესეთი რამ. რამდენად თვლით, რომ დამოუკიდებლობა საქართველოში არა ფაქტობრივი, არამედ მენტალურიც უკვე არის ფეხმოკიდებული. რამდენად არის რეალურად საშიში ეს პროპაგანდა. რამდენად ექვემდებარება ჩვენი ობივატელი, რომელიც შე შემთხვევაში შეიძლება არ არის გამორიცხული. ჩვენ მე ყოველ შემთხვევაში გარკვეულ ფაქტებზე დაკნობით საუბრობ. რუსეთის საპენსიო ფონდი ამჯობინოს მომავალ ევროპულ ოცნებას. მაინტერესებს რეალურად თქვენ თუ გიფიქრეთ ამის შესახებ და თუ გაქვთ რაიმე სანუგეშო ამ კუთხითაც იქნებ გვითხრათ. ყველას უსვავ ამ კითხვას, ეს არ არის ხოდო. მე უკვე იმდენი ვილაპარაკე, ხა ერთ სიტყვით გეტყვით. ქართველი ერი მზად არის სახელმწიფოსთვის თანამედროვე რეალობაში.